კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი სამზე თორნიკე კვერენჩულაძესთან ერთად. ტრაფიკინგის მსხვერპლი 23 ქართველი თურქეთიდან სამშობლოში დაბრუნდა, მათ სარფის სასაზღვრო გამშვები პუნქტი უკვე გამოიარეს. 23 ქართველი თურქეთის ქალაქ იჩქერიში ერთ-ერთ სახლის სარდაფში რამდენიმე დღის განმავლობაში ყავდათ გამოკეტილი. ყველა მათგანი ზესტაფონის მკვიდრია, ისინი თურქეთში მოტყუებით დასაქმების პირობით გადაიყვანეს კრიმინალები თურქმა სამართალდამცავებმა უკვე დააკავეს. ქართველების სამუშაოდ ვინმე ლაშა ნავარელმა გადაიყვანა, რომელიც შესახებაც სამართალდამცავები ინფორმაციას არ ავრცელებენ. განვაგრძობთ გამოშვებას. საქართველოს თურქეთის საზღვარზე სარფში მხოლოდ თურქული დროშა ფრიალებს. ქართული დროშა უკვე რამდენიმე კვირაა საზღვარზე აღარ ჩანს. პასუხისმგებელ პირები კომენტარს არ აკეთებენ. ადგილობრივები ამბობენ, რომ თურქეთის დროშასთან ერთად საქართველოს დიდი დროშაც ეკიდა. პოლიცია, რომელიც თურქეთ-საქართველოს საზღვარს იცავს, ამბობს, რომ საქართველოს დროშას მანქანა დაეჯახა. რომ იყო ქივით ნაღდაკები. ახლა ძალიან მიახი, ახლა როგორ საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა ილია მეორემ დღევანდელ საკვირაო ქადაგებაში მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე ისაუბრა. პატრიარქმა ყველა მხარეს თხოვა, რომ კამათისა და საუბრის დროს ნუმიაყენებენ ერთმანეთს შეურაცხყოფას და მოთმინება იქონიონ. უზმინდესმა და უმინდარესმა ადამიანის ცხოვრებაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ეს ურთულესი პროცესია და არ შეიძლება მარტივად წარმოვიდგინოთ ადამიანის ცხოვრება. ჩვენ ცხოვრობთ იმ დროს, როცა ადამიანს შეუძლია ბევრი სიკეთე გააკეთოს და შეუძლია ბევრი ბოროტებაც გააკეთოს. ადამიანს, რომელსაც გააჩნია ძალაუფლება, მას შეუძლია ბევრი სიკეთე და ბევრი ბოროტებაც გააკეთოს. ამიტომ შევთხოვთ უფალს, რომ უფალმა სიკეთე გვაკეთებინოს ჩვენ. მე მინდა კიდევ ერთხელ გთხოვოთ, რომ მოახლოებულია ჩვენი პარლამენტის არჩევნები და კამათის დროს თუ საუბრის დროს ნუმიაყენებთ ერთმანეთს შეურაცხყოფას, იქონიეთ მოთმინება, იქონიეთ კეთილი გული, იქონიეთ სიბრძნე და ისეთი სიტყვა არ უნდა სთქვათ, რომ მერე შეგრცხვევათ. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა დალოცოს სრულიად საქართველო, ღმერთმა დალოცოს და გააძლიეროს ჩვენი ქვეყანა და მსოფლიო. ამინ. დღეს სამების საკათედრო ტაძარში ღალიის ღვთისმშობლის ხატის მიაბრძანეს, რომელიც პატრიარქის კურთხევით კვიპროსის ეკლესიაში დასაბრძანებლად დაიწერა. ხატი რამდენიმე დღის განმავლობაში სამების ტაძარში დარჩება, შემდეგ კი მას კვიპროსში გადააბრძანებენ. მართლმადებელი სამყარო დღეს მღვდელმოწამე ათენოგენისა და მისი 10 მოწაფის ხსენების დღეს აღნიშნავს. წელს დასრულდა ეს ხატი. ეხლა დაბრძანებული იქნება პატრიარქის კურთხევით სამებაში და მე ალბათ ისე პატრიარქის კურთხევით და მეუფე საბას ხელმძღვანელობით წავზანდება კიპრზე. შემდეგ მეუფე ჩააბზანებს იქ, დაბრძანდება ეს დედახატი კიპრზე და პარველი იქნება ჩვენი ქართველების და ბერძნების მართლმადებლური ეკლესიის. და დღის სხვა სიახლეები. თავდაცვის სამინისტრო გორის სამხედრო ჰოსპიტალში ავღანეთში დაჭრილი ქართველი ჯარისკაცის გარდაცვალების შესახებ ოფიციალურ განცხადებას ავრცელებს. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო ღრმა მწუხარებას გამოთქვამს 1984 წელს დაბადებული კაპრალ გივი ფანცულაიას გარდაცვალების გამო და სამძიმარს უცხადებს გარდაცვლილის ოჯახს. კაპრალი ფანცულაია ავღანეთში მოწინააღმდეგის ჭურვის აფეთქების შემდეგ 2012 წლის იანვარში დაიჭრა. 3 მარტს კაპრალი საქართველოში გადმოასვენეს, სადაც მის გადარჩენას 6 თვის განმავლობაში ცდილობდნენ ექიმები. ექიმების თავდადებული მცდელობის მიუხედავად
მოგზაურობის მიუხედავად გივი მამუკაძე ფანცულაიას გადარჩენა ვერ მოხერხდა. დაგზავნასთან დაკავშირებულ საჭირო ყველა ხარჯს თავდაცვის სამინისტრო დაფარავს, აღნიშნულია განცხადებაში. Стихи დაზარალებულებზე კომპენსაციების გაცემამდე მთავრობა საჭიროებების შესახებ კახელი გლეხების გამოკითხვას იწყებს. გამოკითხვის აუცილებლობაზე დღეს თელავის რაიონის სოფელ წინანდელში შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა სურაბ ჭიაბერაშვილმა ისაუბრა. მისი თქმით, პრეზიდენტისა და პრემიერის დავალებაა, რომ თითოეული ოჯახის გაჭიროება და საჭიროება იყოს ცნობილი და სწორედ ამას ემსახურება კითხვარი, რომელსაც მოხალისეები თითოეულ ოჯახში შეიტანენ. ჭიაბერაშვილმა აღნიშნა, რომ შიფერით გადახურვა და ვენახის შეწამბლა მხოლოდ დასაწყისია და გლეხები დახმარებას უნდა კიდევ მიიღებენ, რის საშუალებას მთავრობას მათი გასაჭირის უკეთ გაცნობა მისცემს. 50%-ამდე 500-ში და განსაკუთრებით ყველა იმ აი ამ კითხვარმა, რომელიც მე ხელში მიჭირავს და რომლითაც თქვენ აი ამ დაზარალებულ 28000 ოჯახში, რაც მთელ კახეთშია, თქვენ კარდაკარ შეხვალთ კიდევ ერთხელ. თქვენ უნდა აღწეროთ ყველა საჭიროება და ეს საჭირო იქნება იმისათვის, რომ სახელმწიფო ბატონმა ლევან ბეჟაშვილმა, რომელიც კახეთის აღდგენის საკოორდინაციო საბჭოს ხელმძღვანელობს, ბატონმა გიორგი ღვინიაშვილმა, რომელიც მხარის გუბერნატორია, და მთლიანად მთავრობამ, ჩვენ დავალებული გვაქვს პრეზიდენტისაგან, დავალებული გვაქვს პრემიერისაგან, რომ ვიცოდეთ თითეული ოჯახის გაჭირვება, ვიცოდეთ რა სჭირდება თითეულ მათგანს და სწორედ ამას ემსახურება ეს კითხვარი, რათა უკეთესად დავგეგმოთ ის პროგრამები, რასაც გეგმავთ. კახეთი უკვე ხედავს და მთელი საქართველოც ხედავს იმას, თუ რასაკეთებს დღეს სახელმწიფო, რისი თავია ქართულ სახელმწიფოს, რომელიც შეიძლება 10 წლის წინ ეს მომხდარიყო. ბუნებრივია, ამას სახელმწიფო ვერ შეძლებდა. თელავში სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოების დროს სამი მუშა დაშავდა. დაშავებულები თელავის რაიონულ საავადმყოფოში არიან გადაყვანილები. 72 წლის შალვა შაქარიშვილის სახლის სახურავიდან გადავარდა. 22 წლის ზვიად რეხვიაშვილმა კი ფეხი თუნუქის ფურცელზე დაიზიანა. ორივე მათგანი პირველადი სამედიცინო დახმარების შემდეგ სახლში გაწერეს. ამ დრომდე საავადმყოფოში რჩება 18 წლის გიგა ჯანაშვილი, ახალგაზრდა საცხოვრებელი სახლის მეორე სართულიდან გადავარდა. მან თავის ტვინის მსუბუქი შერყევა და სხეულის დაჟეჟილობები მიიღო. ექიმების განცხადებით პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. პაციენტი გიგა ჯანაშვილი, რომელიც მეორე სართულიდან გადმოვარდა, მაგრამ იოლი ჰქონდა, დაჟეჟილობა, იოლი დაჟეჟილობა და ეხლა მსუბუქად უფრო და კარგად, ეხლა კარგ მდგომარეობაში იმყოფება, კარგად არის, უკეთესად გრძნობს თავს. საგარეჯოს იზოლატორიდან 15 დღის წინ დაპატიმრებული ქართული ოცნების აქტივისტი კახა გოგიაშვილი გაათავისუფლეს. სამართალდამცავებმა ის კარალეთში მომხდარი ინციდენტის გამო დააპატიმრეს, როგორც კახა გოგიაშვილი ყვება პატიმრობის განმავლობაში მასზე ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას ახდენდნენ. გოგიაშვილის ადვოკატის თედო კობახიძის განცხადებით, საჩივარი კარალეთში მომხდარ ფაქტსა და იზოლატორში განხორციელებულ ზეწოლაზე პროკურატურაში უკვე შეტანილია. გათავისუფლების შემდეგ გუშინ საღამოს გოგიაშვილი ქართული ოცნების ლიდერებს შეხვდა. ძალიან დიდი ზეწოლა განხორციელდა ჩემს მიმართ, რახან ვიყავ მე ქართული ოცნების წევრი. მოდიოდნენ და მეუბნეოდნენ, ბიძინა ივანიშვილს უნდა შემეგინებინა, კახიკალაძის უნდა შემეგინებინა და ზვიადის ზვიადაურის უნდა შემეგინებინა. თუ ამასობაში მე მათ შევაგინებდი და მივაყენებდი შეურაცხყოფას, 15 დღის განმავლობაში ვიქნებოდი მე უზრუნველყოფილი. საჭმელი არ მომაკლებოდა, სასმელი არ მომაკლებოდა, სიგარები საპირფერეში გასვლა, ტელეფონზე დამარეკინებდნენ, ხოლო ჩემგან უარის მიღების შემთხვევაში მაყენებდნენ ფიზიკურ და სიტყვის შეურაცხყოფას ძალიან დიდ 24 საათის განმავლობაში. ჩვენ უკვე მიმართეთ საქართველოს მთავარ პროკურატურას კახა გოგიაშვილის წამების ფაქტთან დაკავშირებით და შემდგომ კიდევ საჩივარი იყო შესული, ამის შემდეგ კიდევ მიემართა მეორე საჩივრით საქართველოს მთავარ პროკურატურას, რადგან იყო განმეორებით უკვე ქარის ფაქტები საგარეჯოს დროებითი მოთავსების იზოლატორის ხელმძღვანელის ნიკოლოზ გაბაშვილის მხრიდან. წინასწარი დაკავების იზოლატორიდან ქართული ოცნების კიდევ ორი მხარდამჭერი გაათავისუფლეს. კიკბოქსინგში საქართველოს სამგზის ჩემპიონმა ცოდნე შენგელიამ და ვოვა ჯანეზაშვილმა 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა თელავის იზოლატორში მოიხადეს. გაათავისუფლებამდე ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა თელავის ქუჩებში მსვლელობა მოაწყვეს და კახეთის სამხარეო სამმართველოს იზოლატორთან ფეხით მივიდნენ. სპორტსმენებს გაათავისუფლება კახი კალაძემაც მიულოსა. ცოდნე შენგელია და ვოვა ჯანეზაშვილი კარლეთში მომხდარი ინციდენტის დროს დააკავეს. სკოლის სასამართლომ ორივე მათგანს 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა.
ეს ადამიანები, რომლებიც დღეს განთავისუფლებული იყვნენ გოგიაშვილი, შენგელია ჯანეზაშვილი, სრულიად უსაფუძლო, უსამართლოდ იყვნენ დაკავებულები, მათ 15-დღიანი საჯელი მოეხადეს და ჩვენ უბრალოდ მოვედით მათ ხარდასაჭერად. ჩვენ აფეს არ გვეშინია, ბოლომდე ვიბრძოლებთ. პირობები არ იყო ისეთი ხარ, ლეიბი არ იყო ბალიში რაღაცა, თავს ეხა ნორმალურად რა. და არავის ვაკადრებინებდი, არავის პიროვნი გარო ვიღაცა მაგაცა. ლანჩხუთის პოლიციის თანამშრომელი ნოდარ ველენჯაშვილი სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს დაიღუპა უბედური შემთხვევა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ ჯურუყვეთში მოხდა. სოფელში საქონლის ქურდობის ფაქტთან დაკავშირებით ადგილობრივებმა პოლიცია გამოიძახეს ველენჯაშვილი პიკაპის ტიპის საპატრულო ავტომობილით სოფლის მიმართულებით წავიდა. კინიგზაზე პოლიციელის ავტომობილს ელმავალი დაეჯახა, თვით მხოლოდების განცხადებით შეჯახების შემდეგ პოლიციის ავტომობილი დაახლოებით 25 მეტრზე გადავარდა, რის შემდეგაც ხევში გადაიჭიღა. ნოდარ ველენჯაშვილი ადგილზე სასწრაფო სამედიცინო დახმარების მისვლამდე გარდაიცვალა. ავტომობილიდან გარდაცვლილის გამოყვანა მხოლოდ სპეციალური ტექნიკის ჩარევის შემდეგ მოხერხდა. დაახლოებით 17:50 წუთზე იყო საშინელი ხმა, ჯერ სიგნალი იყო, სიგნალი და მერე ამ სიგნალს მოყვა ხმაური რაღაც. ხო და გამევიქეცით მეზობლებმა, მევედით, დაგვცა ეს ცუდი ამბავი, საშინელი ამბავი და დაარტყა მატარებელმა იმას პოლიციის მანქანას პიკაპს. გავიყავი და ხმა იყო ძალიან დიდი და რო გამოხედი უკვე ბუღი იყო და მერ ხალხ შეიძლება და ძალიან დიდი ბრახმის მომდა მოვიდა ასეთი სიტუაცია დამხვდა და ძალიან შესანიშნავი პიროვნება იყო ვინც მოკდა და გარდაიცვალა როგორც მე ვიცი ძალიან შესანიშნავი რაიონს უყვარდა. ქვემო ფონიჭალაში დევნილთა ერთ-ერთ დასახლებას 12 წელი ელექტროენერგია არ მიეწოდება, იძულებით გადაადგილებულები ნახევრად გადახრულ შენობაში ცხოვრობენ. დევნილები ამბობენ, რომ ტოლვილთა და განსახლების სამინისტროს არაერთხელ მიმართეს დახმარების თხოვნით წერილი რამდენჯერმე პრეზიდენტსაც გაუგზავნეს, თუმცა მათ ჯერ არავინ დახმარებია. ამავარიის შენობაში დევნილების 4 ოჯახი 2000 წლიდან ცხოვრობს. ამბობენ, რომ უკიდურეს გაჭირვებაში არიან და ელექტროენერგია 12 წელი არ ქონიათ. შენობის ნახევარი ბრეზენტით არის გადახურული და ყოველი წვიმის დროს წყალი ოთახებში ჩადის. როგორც თავატყვებიან სახელმწიფო სტრუქტურებს მრავალჯერ მიმართეს დახმარების თხოვნით. დაპირებებიც მიიღეს, თუმცა ჯერჯერობით მათ არავინ დახმარებია. ვარ მრავალშვილიანი დედა, ცხოვრობ 10 წელზე მეტი ამ კორპუსში. არა გვაქვს შუქი, არა გვაქვს წყალი. ზემოდან ჩამოდის წყალი და არის ეს შენობა ძალიან ავარიული. სუმცირე 20 ჯერ მაინც მიუმართეს ლტოლუთა სამინისტროს და დაუკვირდნენ 2009 წლის დეკემბერში. გვითხრეს, რომ 2010 წლის 28 იანვარს საკუთრებაში გვექნებოდა ეს ფარდი. ამ დროს მოგვიდა 2000, რა თქმა უნდა არ გავკეთეს, 2010 წლის თებერვალში გასახლების ფურცლები მოგვიდან ეს. საქციო საზოგადოება ხიდმშენში აცხადებენ, რომ შენობა, რომელშიც ამჟამად დევნილები ცხოვრობენ, 1997 წლიდან აქვს სახელმწიფოსგან შესყიდული. 2009 წელს კი მიწის ნაკვეთი გადაიფორმეს. შენობა თავის დროზე ეკუთვნოდა, ესე იგი, სულ ეკუთვნოდა ხიჩენს, დღესაც ეკუთვნის ხიჩენს და აქ მოხდა უბრალოდ მიწის დარეგისტრირება. ჩვენ მფლობელობაში იყო, მაგრამ რეგისტრაციაში არ ქონდა, საკუთრებაში დარეგისტრირდა მიწა შემდეგ პერიოდში. ფტოვილთა და განსახლების სამინისტროში აცხადებენ, რომ ეს შენობა კერძო მესაკუთრეს ეკუთვნის და მათ დავაში ვერ ჩაერევიან. თუმცა ამ საკითხზე მუშაობა მიმდინარეობს და დევნილებს პირველივე შესაძლებლობის თანავე გაასახლებენ. ოზურგეთში მდინარე ნატანებიდან ინერტული მასალების მოპოვებას ადგილობრივები აპროტესტებენ სოფელ გურიანთის მკვიდრის თქმით ქვიშახორღის ამოღება მდინარე ნატანებს კალაპოტი შეუცვალა, რის გამოც წყლის დონე მაიწია და მოსახლეობა საყანე ფართობები წაართვა. მოსახლეობა ამბობს, რომ ამათ არაერთხელ მიმართეს ადგილობრივ ხელისუფლებას და შესაბამის ორგანოებს, თუმცა სამშენებლო მასალების მოპოვება არ შეჩერებულა. აღნიშნულ საკითხზე ბუნებრივი რესურსების სააგენტოს გურიის სამსახურში კომენტარს არ აკეთებენ. მოდიან დგებიან იქ, მიართ ეს ინერტული მასალა, ვინა რა კაცი არა მაგის გამკეთხავ. კერძო მიწებიც გვაქვს შულო ჩვენ მაგარი და იმ კერძო მიწებზეც მიდიან და იღებენ ხრეშ, რა ვის ვინაძლევს მაგის უფლებას რომ კერძო მიწას შეეხოს და ხრეში წეიღოს. ძალიან ცუდ ხეში ვარ ჩავარნილი ჩვენი სოფელი, აქ 21 ოჯახი ცხოვრობთ, წყალი რამდენს ადიდება, იმდენი მიაქვს ეს დინარეს მიაქვს წყლის ნაპირისო. იქით ზევით სულ დანგრეულია, ხიდის დანგრეულია, ჩვენ არც შემოსასვლელი გზა არ გვაქვს. წარებს დაკავშირებთ კომენტარს, ახლა ვერ გავაკეთებ ამ მეტას.
კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი მესტიის მუნიციპალიტეტის სოფელ იფარის მოსახლეობაში შეხვდა. ადგილობრივები ხელისუფლების მხრიდან უყურადღებობას უჩივიან. ახალგაზრდობა სოფელს მასობრივად ტოვებს. იფარის მცხოვრებლებს სოციალური და ინფრასტრუქტურული პრობლემების გარდა მიწის საკუთრების საკითხიც აწუხებთ. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით მაღალმთიან რეგიონებს განსაკუთრებული ყურადღება სჭირდება. იფარში შეხვედრაზე ქართული ოცნების ლიდერმა სახელისუფლებო მედიის წარმომადგენლებს მოუწოდა, რომ მოსახლეობის სატკივარი დაინტერესდნენ და სიმართლეს ემსახურონ. საერთოდ არაფერი არ გაკეთებულა, საერთოდ მიგდებული ვარ, ყურს არ მიბერწავენ. სამაგიეროდ მესტიის ცენტრში ჩემო ბატონო ააშენეს უზარმაზარი სასტუმრო და გაგიჟებული არიან მესტიელები. ვენი მედი აქვს სოფელი ფას. როგორმე ერთმანეთს მაძმას დააჯახონ. დააპირისპირონ ერთმანეთს ერთი სოფლის ხალხი. აი ეს არის იდეოლოგია, აი ეს აი მას უნდა უთხრა თუ არის. რომ ჩვენ ყველანი ამ ქვეყნის შვილები ვართ, ყველას უნდა გვეცხოვრებოდეს აქ პოზიცია თუ ოპოზიცია. ოპოზიციას როგორ პატისაც მცემთ და როგორ მაგალითსაც შევქმნით ჩვენ, როდესაც მოვალთ, აი მასაც ვაჩვენებთ ჩვენ, რომ როგორ ღირსეულად მოეკიდებით ჩვენს ოპონენტს. მამა პაპური ჰა კოშკი რომ თავრობამ წაგართვას და უფლება არა გაქვს ციგნით რაღაცე რომ გახსნა. უამრავი უდანაშაულო პატიმარია, იჭერენ ხალხს მხოლოდ იმიტომ რომ დააშინო დანარჩენი სვენი. არც მევენ იმიტომ რომ წელში არ გამართოს და მაგარი არ იყოს. გამაგრებული და წელში გამართული კაცი არ უნდა, უნდა დაბეჭდებული რომ მიიღოთ მართული. აი ეს არის პოლიტიკა, ესაა იდეოლოგია სააკაშვილის. თეატროლოგიანი ნაზალადევის რაიონში მცხოვრებ დევნილებს შეხვდა. ქართული ოცნების ნაზალადევის რაიონის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ყოფილ ტრიკოტაჟის ფაბრიკაში ჩასახლებული დევნილების საცხოვრებელი პირობებით დაინტერესდა. წულუკიანმა იძულებით გადაადგილებულებს კოალიციის საარჩევნო პროგრამა გააცნო და არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას დაპირდა. შენობაში ასია, ჩვენ ვიყავით ბაგებში. სალალო პირობებში ცხოვრობს აკაური ამორჩეველი და მე მათ დავპირდი, ვუთხარი რომ ამ საარჩევნო ბრძოლის პირობებში მე არანაირი სხვა ინტერესი არ მაქვს გარდა მათი ინტერესისა. ჩვენ ვიმუშავთ პრობლემატიკაზე, მოახდენთ მათ კატეგორიზაციას და ჩემი პირობა არის, რომ თითოეული პრობლემა იქნება მოგვარებული, გადაჭრის გზები იქნება კონკრეტულად შეთავაზებული. ეს ეს ადამიანი შეხვდა დევნილებს. დევნილები ისეთი ხალხია, რომელსაც ყოველ ამ ადამიანს ჰქონდა თავის დროზე ცხოვრება და დღეს არიან სიხატაკეში. 20 წელია სახელმწიფო ამათ არ დალაპარაკებია. ანუ მერაბეშვილი თელავის რაიონის სოფელ კისის ხევში სეტყვისგან დაზარალებულ გლეხებს შეხვდა. მერაბეშვილი მოსახლეობას დაპირდა, რომ განადგურებული ვენახისა და ხეხილის ბაღების აღდგენით ღონისძიებებში აკადემიკოსები ჩაერთვებიან. პრემიერის განცხადებით მალე სასუქის შეტანას დაიწყება. შეხვედრაზე ანუ მერაბეშვილმა დეტალურად ისაუბრა იმ ღონისძიებებზე, რომელსაც ხელისუფლება კახეთის სოფლებში ვაზის გადარჩენის მიზნით გეგმავს. ეს ეხება არამარტო ვენახს, არამედ აქამდე ასეთი პრაქტიკა იყო, რომ ცალკე თავისთვის იყო სოფლის მეურნეობის აკადემია და ცალკე იყო თავისთვის გლეხობა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ყველა რეგიონზე გადავანაწილოთ მეცნიერებათა აკადემიის თანამშრომლები და ყველა რეგიონში 3-4 აკადემიკოსი იყოს ადგილზე და ადგილზე აზერდეს რეკომენდაციას გლეხს, ქონდეს ამაზე დამატებითი ანაზღაურება, ღონისძიებები უნდა ჩატარდეს დამატებით, გამოკვება, მწვანე ოპერაციები, ფრიმ წამოღებული ყორტების დანორმება უნდა მოხდეს, შერჩევა საუკეთესოების და მათის და განვითარება და ფიქრი და ზრუნვა. აი ეს არის ყველაფერი ძირითადი მიმართულებები, რამაც უნდა გამოასწოროს აღნიშნული ნარგავობა. პირდებიან, რა ვიცი, სასუქებს, რაღაცას, რომ გაძლიერდეს ვაზი და მივიღოთ უახლოეს პერიოდში ისევ ის პრეზიდენტი მოსავალი, რასაც ვიღებდით. აბა შეიძლება რომ გექტარზე 8-10 ტონა ყურძენი მივიღოთ, ერთი მარცვალიც აღარ არის. პიაცა საკუთრების ხელყოფით ამ სახელწოდებით ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საგამოძიებო ფილმის პრეზენტაცია გაიმართა. ჩვენება ჟურნალისტური გამოძიების ავტორი ჯაბა ანანიზია იურისტები ფილმში მოყვანილ ფაქტებს საკუთრების უფლების ხელყოფა დაფასებენ. დაზრალებულ მესაკუთრეებს სამართლებრივ დახმარებას არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო უწევს. ფილმის ჩვენებას ბათუმის მერიისა და საკრებულოს წარმომადგენლები არ დასწრებიან. ჩემი ოჯახის ქონების ხელყოფა. ისე რომ არავის არ უნდა დანაშაულზე პასუხი აგოს. თქვენ ვისაკისრებთ პასუხისმგებლობას?
Пасухის მდებლობას მე ვაკისრებ მერიას. ყველა სანდრის ფაქტი რაც აღმოჩნდა არის ის რომ მერი ამობს რომ დასაკრებულიც ასევე რომ ეს ფარტები რომელიც მოქალაქებს უნდა გადაეცა შემთხვევით გაიყიდა მას. თუმცა ჩვენ აღმოვაჩინეთ საჯარო რეესტრის მასალების ოფიციალური ინფორმაციის მიხედვით ეს ფარტები არის ქალაქ ბათუმის მერიის საკუთრება. სამწუხაროდ პასუხისგებელი პირი ჩვენთვის უცნობია ვინ დაუშვა შეცდომა და კონკრეტულად რაზე საუბარი განიმარტა რომ რაღაც დოკუმენტების გადაცემა არ მოხდა კონკრეტულად სხვა დეპარტამენტისათვის რის გამოც აუქციონის წესით თლიანად გასუსტა პიაცა მათ შორის ის ფართები რომლებიც მესაკუთრებს უნდა გადაცემოდა. მუშები მონები არ არიან ამ სლოგანით ქუთაისის პარლამენტის წინ სოლიდარობის აქცია გამართა. საზოგადოებრივი სოლიდარობის ჯგუფმა პარლამენტის მშენებლობაზე დასაქმებულთა სამუშაო პირობები გააპროტესტა. მუშების სახელფასო დავალიანების დაფარვის მოთხოვნით ორი დღის წინ პარლამენტის წინ გაიფიცნენ. ვაპროტესტებთ ჩვენ აქ დღეს იმას, რომ რეალურად ამ ადამიანებს არ აქვს რომით პირობები, არ აქვს დაზღვევა, არ აქვს რომითი უსაფრთხოება, პრაქტიკულად რომითი ექსპლუატაციის პირობებში იმყოფებიან. ისეთი მშენებლობა, როგორიცაა პარლამენტი და რომლითაც მთელი ქვეყანა, ასე ვთქვათ, ამაყობს და მთავარი მშენებლობა, არ უნდა ხდებოდეს აქ მსგავსი შემთხვევები. მუშას არ უნდა დაუგვიანო ხელფასი ერთი თვით, ორი თვით და ჩვენი მიზანი სწორედ ესაა, რომ დავანახოთ მუშებს, რომ ისინი არ არიან მარტო. უახლოეს დღეებში საქართველოში შედარებით გრილი ამინდებია მოსალოდნელი გარემოს ეროვნული სააგენტოს მონიტორინგისა და პროგნოზირების ცენტრის ინფორმაციით დღეიდან 3 დღის განმავლობაში ხანმოკლე წვიმა, ელჭექი და გრილი ამინდებია მოსალოდნელი. აღმოსავლეთ საქართველოში ტემპერატურა 29-34 გრადუსი, ხოლო დასავლეთში 32-33 გრადუსი იქნება. ლონდონში ქართული სახლის გახსნა საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი დაესწრება. მის შესახებ გაზეთ ლელოს მთავარი რედაქტორი თენგიზ გაჩეჩილაძე ლონდონიდან იუწყება. ხონისძიება თბილისის დროით 22 საათზე დაიწყება. ქართული სახლის სახლი ქალაქის ცენტრში განთავსდება. ქართულ სახლში სხვადასხვა შეხვედრები გაიმართება, მათ შორის კულტურული ღონისძიებების ჩატარება, სტუმრებისთვის ეროვნული სამზარეულოსა და ტრადიციების გაცნობაც იგეგმება. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარჯვებს სირიის ოპოზიცია სამხედრო დახმარებას ითხოვს ეროვნულ საბჭოს. ეროვნული საბჭოს ლიდერი საზღვარგარეთის ქვეყნებს მეამბოხების შეერაღებისკენ მოუწოდებს არაბულ სახელმწიფოებს კი თავისუფალი არმიის მხარდაჭერას თხოვს. ბაშარ ასადი პოზიციებს არქმობს სირიის სამთავრობო ძალები უკვე ერთი კვირა ალეპოს უტევენ. საბრძოლო მოქმედებებში მძიმე არტილერია და ავიაცია აჩართული. შეერაღებული დაპირისპირება დასახლებულ პუნქტებშიც მიმდინარეობს. ოფიციალური მონაცემებით სირიაში 16-თვიან სამოქალაქო დაპირისპირებას 19,000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. რუსეთი ასადისთვის თავშესაფრის მიცემას არაპირებს. ამის შესახებ საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა ჟურნალისტებთან შეხვედრისას განაცხადა. ლავროვის განცხადებით ისინი, ვინც საერთაშორისო საზოგადოებას ამაში არწმუნებენ, არაკეთილს ინდისიერად მოქმედებენ. პირველმა დიპლომატმა ასადის რეჟიმთან რუსეთის მეგობრობაც უარყო. ლავროვის განცხადებით ასადს ახლო მეგობრები ევროპაში ყავს და არა მოსკოვში. რუმინეთში რეფერენდუმი მიმდინარეობს. ქვეყნის მოსახლეობამ პრეზიდენტის იმპიჩმენტს უნდა უღაროს კენჭი. ტრაიან ბასესკუს უფლებამოსილება პარლამენტმა უკვე შეუჩერა. პრეზიდენტის გადადგომის ინიციატივით პრემიერ-მინისტრი და მისი გუნდი გამოვიდა. ბასესკუს უფლებამოსილების გადამეტებაში ადანაშაულებენ. დღეს დილის 8 საათზე რუმინეთის მასშტაბით საარჩევნო უბნები გაიხსნა. 18 მილიონმა ამომრჩეველმა პრეზიდენტ ტრაიან ბასესკუს ბედი უნდა გადაწყვიტოს. 6 ივლისს პარლამენტმა ქვეყნის მეთაურს იმპიჩმენტი გამოუცხადა. დეპუტატების გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლომაც დაამტკიცა. პრეზიდენტის გადაყენების ინიციატივით პრემიერ-მინისტრის სოციალ-ლიბერალური ალიანსი გამოვიდა. ღარიბი ბავშვებისა და მოქალაქეების დახმარების ნაცვლად 23 მილიონ ევროს ხარჯავთ. რეფერენდუმის ჩატარება არ იყო საჭირო. ბასესკუ თავისით უნდა გადადგეს. პრემიერი და მისი მხარდამჭერები პრეზიდენტს უფლებამოსილების გადამეტებასა და კორუფციაში ადანაშაულებენ. ბასესკუ შესაძლოა იმპიჩმენტს გადაურჩეს, თუ ამომრჩეველთა აქტივობა 50%-ზე ნაკლები იქნება. ოპოზიცია რეფერენდუმს ბოიკოტს უცხადებს. სოციოლოგიური გამოკითხვებით პრეზიდენტის გადადგომას მოსახლეობის 65% უჭერს მხარს. არჩევანი ქვეყნის საკეთილდღეოდ გავაკეთე. ეს რეფერენდუმი საჭიროა იმისთვის, რომ ვიცოდეთ ხალხს ამ ქვეყანაში რასურს. სიმართლე უნდა გამოაშკარავდეს. ბასესკუს იმპიჩმენტის შემთხვევაში მომდევნო 3 თვის განმავლობაში საპრეზიდენტო არჩევნები გაიმართება. ნოემბერში კი ქვეყანაში საპარლამენტო არჩევნებია დაგეგმილი.
გერმანელებს ევრო არ სურთ. სოციოლოგიური გამოკითხვის მიხედვით მოსახლეობის 51% დარწმუნებულია, რომ ევროს გარეშე უკეთის ცხოვრობს, 29% კი საპირისპიროს ფიქრობს. გერმანელებს არც ბერძნების ევროკავშირში დარჩენა სურთ, გამოკითხულთა 71% საბერძნეთის ევროზონიდან გასვლის მომხრეა. გერმანიის ეკონომიკის მინისტრი ფილიპ როესლერი ეჭვობს, რომ ათენი შეძლებს დაპირებული რეფორმების განხორციელებას. გერმანიის სავაჭრო პალატის თავმჯდომარე კი აცხადებს, რომ საჭიროა დამთავრდეს ყოველდღიური დისკუსია იმის შესახებ, უნდა დატოვოს თუ არა საბერძნეთმა ევროზონა. ქვალვა შეერთებულ შტატებში უნალექობისა და სიცხის გამო ქვეყნის დასავლეთის შუა ნაწილში მდინარეებში წყლის დონე მკვეთრად იკლო. განადგურებულია მოსავალი სტიქის შედეგად მიყენებული ზარალი $10 მილიონს შეადგენს. მსგავსი გვალვა რეგიონში 1956 წლის შემდეგ პირველად დაფიქსირდა. მდინარე მისისიპიში წყლის დონემ 17 მეტრი დაიკლო, რაც კომერციულ გადაზიდვებს აფერხებს. ინდიანაში კი ნახევარი საუკუნის წინ ტბით დაფარული დასახლება ხელახლა გამოჩნდა. ანალიტიკოსები შიშობენ, რომ გვალვა მსოფლიოში საკვების ფასების გაზრდას გამოიწვევს. ჩრდილოეთ კორეაში კი წყალდიდობას ებრძვიან. ბოლო მონაცემებით სტიქიას 98 ადამიანი შეეწირა, 130-ზე მეტი კი დაშავდა. წყალდიდობა და ტაიფუნი ერთკვირიანმა ძლიერმა წვიმებმა გამოიწვია. განადგურებულია ათასობით საცხოვრებელი სახლი. 63,000 ადამიანი სახლგარის გარეშეა დარჩენილი. დაიტბორა 60-მდე ქარხანა და 300-ზე მეტი საჯარო დაწესებულება. ყველაზე მეტად რეგიონის დასავლეთი რეგიონი დაზარალდა. ქვეყანაში არსებული მაღალი ინფლაციისა და საკვების ნაკლებობის ფონზე სტიქიამ ჩრდილოეთ კორეის ეკონომიკას დიდი დარტყმა მიაყენა. ინდოეთის პრემიერ-მინისტრი მანმოჰან სინგი ერთკვირიანი სისხლიანი ეთნიკური დაპირისპირების შემდეგ ასამის რეგიონში ჩავიდა. მანძალადობას ინდოეთის ისტორიის შავი ლაქა უწოდა. ეთნიკურ რელიგიურ დაპირისპირებას ადგილობრივ ბოდოს ტომსა და ბანგლადეშიდან ჩასახლებულ მუსლიმანებს შორის 50 ადამიანი ემსხვერპლა, 300,000 კი უსახლკაროდ დარჩა. მოსახლეობა ჯერჯერობით ბანაკებში რჩება. პრემიერ-მინისტრმა დაზარალებულთა დასახმარებლად $94 მილიონი გამოყო. გასულ წელს ჰინდუს და ქრისტიანულმა ტომებმა ბანგლადეშიდან გადმოსახლებული მუსლიმანების წინააღმდეგ ანტიმიგრაციული და ანტიმუსლიმანური გამოსვლები დაიწყეს. ნემა ტკივილსა და დარც ვიზიარებ, ძალიან წუხვარ, ეს არ უნდა განმეორდეს, ყველამ უნდა ვეცადოთ, რომ ჰარმონიული გარემო შექმნათ. ჩვენ დიდი ინდოეთის მოქალაქეები ვართ და მშვიდობიანად უნდა ვიცხოვროთ. არსებობს პრობლემები, რასაც ჩვენ თანდათან დავძლევთ. ინდოეთის მთავრობა ამისთვის ყველა ღონეს იხმარს. აჯანყებულები კონგოში პრეზიდენტ კაბილას გადადგომას და მთავრობის დათხოვნას მოითხოვენ. ანტისამთავრობო ამბოხი აპრილიდან დაიწყო. სამთავრობო ძალები, რომლებსაც სურხს გაეროს ჯარისკაცები უმაგრებენ აჯანყებულებს, ებრძვიან. მძიმე შეიარაღებულ აჯანყებულებს გაეროს ვერტფრენების კი ვერ უწევენ წინააღმდეგობას. მათ რამდენიმე ქალაქი აიღეს. ამბოხებულები გაეროს მოქალაქეების დახოცვას შედანაშაულებენ. კონგოში ძალადობის შესაჩერებლად ნეიტრალური ძალების გაგზავნა იგეგმება. მოლაპარაკებებზე მხოლოდ პრეზიდენტ კაბილას გადადგომის შემდეგ დავთანხმდებით. თუ მას უნდა რომ სხვა პრეზიდენტებივით არ შეექმნას პრობლემები და იგივე არ დაემართოს, რაც დღეს სირიაში ხდება, მაშინ უნდა გადადგეს. გაეროს ძალებმა ბევრი მშვიდობიანი მოქალაქე დახოცეს, რაც ძალიან ცუდია. ისინი აქ კონგოს მოსახლეობის დასახმარებლად ჩამოვიდნენ და არ ამათ დასახოცათ. თუ ეს გაგრძელდა, მაშინ მათ სხვა პრობლემები შეექმნებათ. ჩინეთში უახლესი თაობის რაკეტის გადამტანი ძრავა წარმატებით გამოსცადეს. იგი თხევა ჯანგბასა და ნავთობზე მუშაობს. 200 წამიანი ტესტის შემდეგ ძრავაში ტემპერატურამ 3000 გრადუსს მიაღწია. სამი წლის მანძილზე ეს ეროვნული წარმოების ძრავის მესამე წარმატებული გამოცდა. მეცნიერების განცხადებით ძრავა ახალი თაობის რაკეტის გადამზიდში დამონტაჟდება. რაკეტა არატოქსიკურ ნივთიერებებზე მუშაობს და ორბიტაზე 25 ტონა ტვირთის გადაზიდვა შეუძლია. ძრავის გამოცდამ წარმატებით ჩაიარა. ეს თხევა ჯანგბადსა და ნავთზე მომუშავე ძრავია, რაც არატოქსიურია. და ბოლოს, დღეს არდგენი 2012 დასრულდება ღონისძიების ფარგლებში ქართული საბრძოლო ხელოვნების ფედერაცია შავფაროსნები ძველ ქართულ ქალაქურ კრივს და ტრადიციულ ლელობურძს გამართავს. საღამოს კონცერტზე კი ანსამბლი ლაშარი, საგალობელი, ქუთაისის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი ლელა თათარაიძე და კვარტეტი კესანი იქნება წარმოდგენილი. ფესტივალს 22 საათზე ფრანგული ჯგუფი სპიდენ ჩარავანი დახურავს. ფესტივალი არდგენი უკვე 19 წელია ტარდება. არდგენი 2012 3 ივლისს კახეთში დაიწყო და რეგიონული ტური საქართველოს რამდენიმე ქალაქში, ზუგდიდში, წყალტუბოში, ჩოხატაურსა და ფოჩში ჩატარდა. 21 ივლისიდან არდგენმა თბილისის ეთნოგრაფიულ მუზეუმში გადმოინაცვლა. დღეს ძალიან ბევრ ხალხს ველოდებით, რადგან ამ 9 წლიან პრაქტიკამ გუჩვენა, რომ დახურის დღეებში გაცილები ძალიან ბევრი ხალხი მოდის, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ თითოეულ დღეს ხალხი არ გვაკლდა.
ამ დროს ვისულეს იყო უახლესი ინფორმაციით ზუსტად 6 საათზე დავბრუნდებით და არჩით ჩვენს სახლზე.